ბატონო. მოგესალმებით ყველას. დღეს ხდება მემორანდუმზე ხელმოწერა ორი სააგენტოს შორის სოციალური მომსახურების თავისთავად ჩვენ არსებობდა ყველანაირი საშუალება დასაქმების მაძიებელთა და ჩვენ უნდა დაახლოებით 150-მდე. ისათვის და იმ თანამშრომლობისათვის, რაც ჩვენ უკვე გვაქვს. დღევანდელი მემორანდუმი ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ქვეყანაში დასაქმების პრობლემების მოსაგვარებლად და ამ შემთხვევაში პრობაციონერთა საზოგადოებაში რეინტეგრაციის გამო. ამ სააგენტოს გარდა მოხდება მემორანდუმების გაფორმება სხვა სახელმწიფო დაწესებულებებთან, ასევე სხვა საერთოდ კერძო სექტორთან, რაც იმედია, რომ ხელს შეუწყობს დასაქმების დონის უფრო გაუმჯობესებას მთელ ქვეყანაში. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი გაფორმდა სოციალური მომსახურების სააგენტოსა და პრობაციის ეროვნულ სააგენტოს შორის, რომლის უმთავრესი მიზანი სწორედ პრობაციონერთა დასაქმებაში ხელშეწყობა არის, მათთვის პროფესიული უნარჩვევების გადამზადებაში ხელშეწყობა არის და ასევე სხვა ის საჭირო აქტივობები, რაც შეუწყობს პირობით მსჯავრდებულებს და პრობაციონერებს რესოციალიზაციაში, რაც საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს კანმეორებითი დანაშაულის შემცირებას და პრობაციონერთა სრულ რესოციალიზაციას და საზოგადოებაში ინტეგრაციას.